მე ვარ ლაშა ნაკაშიძე, ვესტმინსტერის დემოკრატიის ფონდის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი საქართველოში. ჩვენი პროგრამის ფარგლებში ერთ-ერთი პრიორიტეტი არის პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობა, რათა მათ გარემოს დაცვითი და კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებული საკითხების პრიორიტეტიზაცია მოახდინონ, იქნება წინა საარჩევნო პროგრამები თუ ზოგადად პოლიტიკური დებატები და პოლიტიკური დისკურსი. ჩვენს მიერ ჩატარებული ყოველწლიური საზოგადოებრივი აზრის კვლევა აჩვენებს, რომ მოსახლეობისათვის კლიმატის ცვლილებასთან და გარემოს დაცვით საკითხებთან დაკავშირებული გამოწვევები არის უაღრესად მნიშვნელოვანი. კლიმატის ცვლილება ეხება ჩვენი მოქალაქეების, ანუ აღმოჩენილების ყოველდღიური ცხოვრების თითქმის ყველა სფეროს, იქნება ეს სოფლად თუ ქალაქად. მაგალითად, სოფლის დასახლებებში პირობითად რო ავიღოთ, კლიმატის ცვლილება ეხება ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც არის წყლის რესურსები, ნიადაგის დეგრადაცია, შემცირებული მოსავლიანობა, ბუნებრივი კატასტროფების რისკის და რაოდენობის ზრდა. ქალაქის შემთხვევაში პირდაპირ ეხება ისეთ საკითხებს, როგორიც არის გადაადგილება, ანუ სატრანსპორტო პოლიტიკა, რაც არ უნდა უცნაური იყოს, ასევე შენობების ენერგოეფექტურობა, სტანდარტები, ჩვენი საცხოვრებელი გარემო. და რა თქმა უნდა, მე როგორც ამომრჩეველი ველი პოტენციურად პოლიტიკური პარტიებისაგან იმას, რომ ისინი შეეხებიან ამ საკითხებს და მე როგორც ამომრჩეველს მესაუბრებიან იმაზე, თუ რას მთავაზობენ, როგორ მთავაზობენ ამ გამოწვევების თუ პრობლემების გადალახვას, რა არის მათი ხედვა და შესაბამისად მე მექნება, როგორც ამომრჩეველი ვიქნები ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა მექნება. და ბოლოს, პოლიტიკოსები ხშირად არიან, რა თქმა უნდა, კონცენტრირებული მოკლევადიან მიზნების მიღწევაზე, რაც განპირობებულია საარჩევნო ციკლით, ხოლო კლიმატის ცვლილება და გარემოს დაცვითი საკითხები მოითხოვს გრძელვადიან პერსპექტივაში ფიქრს, ხედვის ჩამოყალიბებას და მას ასევე მრავალი წელი ჭირდება ამ გამოწვევების დაძლევას. შესაბამისად, აი ამ საკითხებზე კონცენტრაცია ჩვენ ხშირად გვაძლევს იმის საშუალებას და უცხო ქვეყნის მაგალითები მრავლად გვაქვს, როდესაც აი ეს პოლარიზებული პოლიტიკური სპექტრი თან ხვდება აი ესეთ ზოგად საკაცობრიო თუ ქვეყნისათვის ეროვნული ინტერესების მქონე საკითხებზე, ივიწყებს ამ პოლარიზაციას ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში და მრავალი მაგიდის ფორმატში თუ სხვა დიალოგის ფორმატში ისინი ერთობლივად ცდილობენ დასახონ ამ პრობლემების მოგვარების გზებს.